მაყურებლებს შორის არის ისეთი ადამიანი, რომელსაც რესტორნის გახსნა სურს, მაგრამ ერიდება, ეზარება, ან თვლის, რომ საკმარისი ინვესტიცია არ აქვს, ან ფიქრობს, რომ დიდი რისკი და ხათაბალაა. Машин шаркептан ერთად აუცილებლად მოусმინეთ ჩვენს შემდეგ მონაწილეებს. გამარჯობა. გამარჯობა. წარმოიდგინეთ, გამაგარი იქნებოდა, რომ შეგეძლოთ ონლაინ რესტორნის გახსნა საკუთარი სავარძლიდან, სულ რაღაც ორ კვირაში და ფაქტობრივად ნულოვანი დანახარჯები. Салами, ჩვენ ვართ ვიდუფუდი და ჩვენ ამის საშუალებას გაძლევთ. Საჭმის მიწოდების ინდუსტრია სულ უფრო და უფრო იზრდება, პანდემიამ ეს დაკი კიდევ უფრო დააჩქარა. თუმცა სარესტორნო ბიზნესი საკმაოდ რისკიანი და ინვესტიცია ტევადი საქმეა. საშუალოდ დაგჭირდებათ 3 თვე და 100,000 ლარი, რომ სამზარეულო აწყოთ, რაც ბევრისთვის პრობლემას წარმოადგენს. ვიდუფუდი ჩვენს მომხმარებლებს ამ პრობლემას უგვარებს და მეტიც, აშორებს მათ ყოველთვიურ ფიქსირებულ გადასახადებს საშუალოდ 10,000 ლარის ოდენობით. როგორ ვაკეთებთ ამას? Თქვენ გაქვთ ონლაინ რესტორნის იდეა, მოდიხართ ჩვენთან, ჩვენ შევიძენთ ნედლეულს, დავასუფთავებთ მას, დავამზადებთ კერძს თქვენი რეცეპტით და მივაწვდით საკურიერო სერვისს. თქვენ მხოლოდ იზრუნებთ მარკეტინგზე და გაყიდვებზე. შავ სამუშაოს კი მივხედავთ ჩვენ. სწორედ ამიტომაც ქვია ვიდუფუდი. ჩვენი პარტნიორები იხდიან წინასწარ შეთანხმებული თანხიდან საკომისიოს, სადაც ჩვენი მარჟა საშუალოდ 50%-ია. ანუ მარტივად რომ ავხსნათ, მხოლოდ მაშინა აქვთ ხარჯები, როდესაც უშტებათ შემოსავალი. ვიდუფუდმა ფუნქციონირება დაიწყო დაახლოებით 4 თვის წინ, როდესაც მოვიგეთ 100,000 ლარიანი გრანტი. ამ პერიოდში ჩვენ მოახერხეთ ერთი ობიექტი სრულად აღჭურვა, 4 ონლაინ რესტორნის დამატება, დადებით кэшფლოუზე გასვლა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მოახერხეთ პირველი ქართული ფასტფუდ ბრენდის ორიულას დაბრუნება. ჩვენ მომხმარებლები იძახია რომ დაახლოებით 20%-ით უფრო იაფია ჩვენთან საქმის კეთება ვიდრე თავიანთი ონლაინ რესტორნის გახსნა, ვინაიდან ჩვენ გვაქვს მასშტაბის ეკონომია. პირდაპირი კონკურენტები საქართველოში არ ყავს, თუმცა არიან კომპანიები, რომლებიც თავაზობენ სამზარეულოს ქირაობას და აღჭურვას. მაშინ, როდესაც ჩვენ თავაზობთ სრულ აუთსორსინგ სამზარეულოს. შესაბამისად, ჩვენ პარტნიორებს ერთი თანამშრომლის აყვანაც კი აღარ ჭირდებათ. ჩვენ დიდი ხედვის ნაწილია, რომ მომხმარებლებს შევთავაზოთ ონლაინ რესტორნის გახსნა არამარტო საკუთარ ქვეყანაში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც, რაც ძალიან დიდი ბენეფიტია. ამ დიდი გეგმის შესასრულებლად ჩვენ გვჭირდება ჯერ თბილისში ორი ობიექტის დამატება და პროგრამული უზრუნველყოფის მომზადება, რისთვისაც ვითხოვთ 250,000 ლარს და ამის სანაცვლოდ ვარ ზაც დავთმოთ 20%. ბონუსად კი შარქებს ჩუქნით თავიანთ ონლაინ რესტორანს, რომელიც არის Shark Kitchen-ი და რომლის მენიუც მალე ეკრანზე გამოჩნდება. დიდი მადლობა. ჩვენი სახელები? ლაშა და ნიკა, ჩვენი შეფზარეული ბექა. კალაში. თქვენი სტარტაპის შესახებ ვიცი და მაინტერესებს ინფორმაცია დამატებით, თუ შეიძლება. ერთი მაინტერესებდა თქვენ როგორ ახდენთ, ანუ სამზარეულოს აკეთებთ და შემდეგ თქვენივე მზარეულები ამზადებენ საჭმელს და დელივერის აკეთებთ, ხო? არა, დელივერი ჩვენ არ ვაკეთებთ. ჩვენ გვაქვს ცენტრალიზებული სამზარეულო, ანუ რაც კი კერძის მომზადებას და ნულიდან Cloud Kitchen-ის კონცეფცია. დიახ, ნულიდან ბოლო წერტილამდე დელივერი კომპანიამდე რაც კი საჭირო აბსოლუტურად ყველაფერს ჩვენ ვაკეთებთ, რისკები ჩვენ გვაქვს, დანაკარგები ჩვენ გვაქვს და ასე შემდეგ. და შემდეგ თანამშრომლობთ ყველა საქართველოსში მოქმედ 4-ვე დელივერი კომპანიასთან, რომელსაც აირჩევს ჩვენი მომხმარებელი, მისი მეშვეობით ხდება ამ კერდის მიწოდება. ბრუნვა გაქვთ უკვე თუ არა? ხადია, გვაქვს და დადებით кэшფლოუზე ვართ გასული უკვე ბოლო 2 თვის მანძილზე. ეს ონლაინ რესტორნები არის სხვადასხვა მიმართულების, ზოგი არის მექსიკური, ზოგი არის ქართული ტრადიციული, ზოგი არის ქართული ფასტფუდი, ერთი არის უზბეკი. ხარისხს როგორ იცავთ თუ ყველაფერს ედებით? ერთი ადამიანი არ ამზადებს ყველაფერს, ყავს შეფზარეული, რომელიც კომპეტენტურია ძირითადად მიმართულებებში და შემდეგ უკვე ყავს მზარეულები, რომლებიც უშუალოდ მიჩენილია თითოეულ მიმართულებაზე. ან კონცეპტუალურად ვიცი, ჩემმა ძალიან ახლო მეგობარმა Y კომბინატორიდან ძალიან დიდი თანხა წამოიღო იგივე კონცეფციაზე და ვიცი, რომ მოკლედ ზარდი ბიზნესი და რაღაცაი თქვენი ბიზნესი გამაგები. გეტყვით, აი ახლა მაგალითად ერთი ადამიანთან გვაქვს მოლაპარაკება, რომელსაც უნდოდა თავისი საჰოთდოგის გაკეთება და აქვს თავისი იდეა, ანუ ამ კერძების რაღაცა იდეა. და ნუ ეს საკმაოდ რისკიანი თემა არის, არ უნდა რომ ამაში თანხა ჩადოს და გარისკოს, მოდი ჩვენთან და გვეუბნება რომ მოდი ურისკოთ, დავტესტოთ რამდენად ჩემი რეცეპტით და ჩემი კონცეფციით გავაკეთებ კარგ კერძს. შემდეგ დატესტავ ჩვენთან ნახავს, გაკეთებს. თუ მოეწონება გახსნის მერე თავის ფილიალსაც, საიდანაც აპლიკაციას გავიგეთ კონცეფცია. ანუ კონცეფცია გასაგებია. პოსტა ბექა შევზარეული ხო ბექა? ბექა. შეიძლება ყველა ქვეყნის ტიპი სამზარეულოს უნივერსალური ჯარისკაცი. შენი განათლება უნივერსალურია უკიდეგანობა.
Anu iaponuri, chinuri, cartuli, caos. Asta e la cartul da, asta e tot ce mi-i zlia, mali atuiseba. Am ura sormuzatia ta silari, teoria halii obiectii gahsnat, mașini roca, cer șei leba, amert obiect, audes, odhisnat slot, oci. Așei leba, audes, aigari sustă. Da, mașini reagam, odisroc, ce însami obiectii șei leba, condes, tu iahde, bitcoini partnerebi, titoși odhotri restaurani, gohotri restaurani, titoși restaurani, titoși huti obiecti aris. Is risi capacity tax. Aha, I am mult sloba, să gălăsim cu acest mobilit, restaurantul biru, tavi metod, am știut ce debară, dar am tăbit iad gilebi. Salin s-a interesat business și hat sa ha, anum sardia, ahalia, inovații uri midgoma, tumța irti, ce mi-a frid, anum iar mai interesat restaurantul biru, business și șes vada tana seti pormin, coni arum salin didi concurenția, ce kneva trogurski. Atarul tărmea te băs miacțeut, așa vei rogurți arse buli restaurant bizarom nesat suflati digam astile băux samzare o smartwashi, ise scoate companie bizcă romle biz așa vei inovații ura ce mugite nu scoate scoam imartule biz. Acena gâm dinare miar gâmu coi biz tunsam goniero de tărmea te băs miacțeut, răgat roiz gâmul băs, răd roiz aru ise mera dar sune buli tărmea te băs. Da, es orasom uzdat este silarit, coi ni azrit, ramdin xanși da brundeba investors. Pagura, știi, ce ni se tinui asta, ar vedea, uisați în domeniu. Uisați, mă gândeam interes. Ara, ara, uisați în domeniu, mă gândeam, adiani, e cu stui și rom, tan hamul. Ara, tine, stai, bune, da, și ars. Tu e ca să mă se ghitat, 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 se Vizualul, sacartoloșii, schvada sa obiecte, vizorat, argat martua, da, și am de că e greu, e bine, dar da, uite, tahmo sa ulet Europa și, ca upartul de, maxima ulet, mă uzi de tahali investiție. Nu, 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 Mă Rom, aram gona. Mă trez arvar da interesebuli ro, uimanatsile otkvens biznesshi, tumtsa mjera ro, tundatsis shestomobi romeli cheliba ekhla ushvebdet, tavaria ro dges ar da ushvat is shestoma romeli cheliboda ro gushin dageshva. Anu ar gacherdet, miatsekit imas ars taketebt da tsarmatebebi da gilotsavt imas ro 4 tvashi sakmaot kargi shedegi dadet ukve. Madloba. Așa de bine că mă muctau azi, asta ce se bazează. Mă avem, pasul în zgură, pasul în mora, s-a mutat atastlaris investiția. Orbi robași. Erti, ormuzat procentul business-is, mă ore, s-a mutat atastlaris, ce ai de ba, eta pobrivat, business planist mihedvita, ori milestone. Salim, de ce m-a tot? Blogger Twisted, Shabuzlia, magazin. Ei, magazin, mă duc, mă duc, mă duc, mă duc, mă duc. Meci mi-a zis că da, o fixire, mă gândi, da, ce imas. Omever, mă duc, până ce le-o bas. Meci mai interesant. Sam business și tot cu un kinder, te-ai tot ce buzi, le-aș. E tot de fi, azi sunt așa, te-am tot, albat, este ormuzdat, procent, iar ați. Da. Structuri rebulat, ormuzdat, procent, ce mi-a dat nimeni? Hanabet. Da, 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 da,
ეს იგი არაფერი ხარჯი არ აქვს. ზიხარ სახში, კომპიუტერი გაქვს. შენ მარკეტინგს უკეთებ, შენ კერძებს. ყველაზე მარტივი ბიზნესია e-commerce. ესე იგი e-commerce-ის ბიზნესია უფრო მაგათი პარტია, მაგათი წილი. ამ e-commerce-ის ბიზნესი არის მარტო dropshipping. საჭმლის dropshipping. მეტი არაფერი. ყველაზე მეტად კონდორე მეორე ბიზნესი გამოგვიდა ერთი. შემდეგი გაფართოებისთვის, შემდეგი ინვესტიციების მოძიების როისთვის ჩვენ უკვე 100%-იანად დავკარგავთ ჩვენს კონტროლ პაკეტს და ამდენი 40%-ი ამ თონდა შეთავაზოთ. Ro შემდეგი გაფართოების შემდეგაც, შემდეგი რაუნდის შემდეგაც ჩვენ ისევ გქონდეს ახალ რეალურ ინვესტმენტ რაუნდი როგორ თქვა შემდეგი. ბევრად უფრო ლოგიკურად ჟღერს ეგ ამბავი. სადოთ ეთი. ეგულია წავიდეთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, ვინც დაინტერესება გამოხატეთ და ვინც კაიფით შევები მოგვეცით. ასე შესავალს გავუკეთებ, რომ იმისთვის, რომ ბიზნესმა, სტარტაპმა შედარებით ინოვაციურმა იმუშაოს კარგად, ამისთვის აუცილებელი არის, რომ მისი დამფუძნებლები იყვნენ ბოლომდე ჩართულები, ძალიან დაინტერესებულები და ძალიან ენთუზიაზმით ახსავსე. შესაბამისად, ჩვენ გთავაზობთ ასეთ პირობას. იმ მაილსტოუნებზე ცხადია, თანახმავართ და კარგიც არის. ვითანამშრომლებთ თქვენთან, თუ თქვენ ამ თანხას მოგცემთ 40%-ის სანაცვლოდ და გეტყვით რატომ. იმიტომ რომ შემდეგ საინვესტიციო რაუნდზეც ჩვენ გვინდა რომ გავყიდოთ ისევ ჩვენი წილი და არ გვინდა რომ აი ამ შემდეგი საინვესტიციო რაუნდის შემდეგ ჩვენ მაინორიტიში დავრჩეთ და რეალურად ამითი დავუკარგოთ მართვაც ერთი და მეორე ენთუზიაზმი. ჩემი აზრით ესეთი მიდგომა თქვენთვისაც უფრო საინტერესო და მისაღები უნდა იყოს. ბაშა, მე ეს რამის გირჩევი. ერთ სტარტაპს უკვე უთხარი ესეთი იდეა, რომ თანხას როცა გთავაზობენ, უნდა აიღო, როცა ჭირდება, როცა გაძლევენ და როცა ჭირდება. და ეხლა ეს თანხა დათმო და წახვიდე. შეიძლება ერთი წელიწადი გავიდეს, სანამ მეორე ინვესტორს ნახავ, რომ ეს თანხა შემოგთავაზოს მაგ პირობებში. ეს ერთი და მეორე შეიძლება ესეთ პარტნიორებთან ერთად არანაირი ინვესტორი არ გჭირდეს მომავალში. იმიტომ რომ შეიძლება ისეთი წარმატებას მიაღწიო, რომ მე და კეთის 1%-ის დაკლება აღარ მოგვინდეს და ჩვენ თვითონ დავაფინანსოთ, რაც იქნება საჭირო. და ჩვენ თვითონ მოვილაპარაკოთ. მაგიტომ უნდა შეხედო, რომ ჩვენ ისეთ ინვესტორები არ ამართ, რომ ეს 250,000 დოლარი ჩვენი ბოლოფულია. გამიგე? წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ თუ შევდივართ ბიზნესში, უყურებთ ბევრით უფრო დიდ მასშტაბით, ვიდრე თქვენ ფიქრობთ. და მაგიტო ვითხოვთ 50%-ს. ანუ ისე თქვენი ბოლო. თქვენ ეს სამი თქვენ იქნებით მართველები ამ ბიზნესის, თქვენ იქნებით ყოველდღიურ გადაწყვეტილებებში ჩართული. ჩვენ შეგვიძლია სტრატეგიულად დაგეხმაროთ, დაგარიგოთ და აი ეს იქნება ჩვენი დღესდღეული დახმარება. იმის შესაძლებლობა არც მე და არც კეთის არ აქვს, რომ ხო ყოველდღე ჩაგერიოთ და დაგეხმაროთ კერძების გასაგები. ანუ დაგეხმარებით, თორე შეზღუდვით არ შეგზღუდო. კარგი, მაშინ მე მგონი ასეთ კარგ შემოთავაზებაზე უარი. აბა ჩამოვარდით. სხვა მასშტაბია სამყარო. ოშა, მაგარია კილოცავ. კილოცავ? კილოცავ? დაესოთ მე. ბიჭო, დაარმაგრები ხარ. რაღაც მე დაარმაგრება. ფაბიანობა. დაარმაგრება. კილოცავთ. კეთი, მენი, ბიჭებო. 2022 წელი თქვენი აღმავლობის ხანაა. გილოცავთ დამდექს. გისურვებთ პროფესიულ წინსვლას, მატერიალურ კეთილდღეობას და პანდემიის დამარცხებას. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ახალი პარტნიორები შევიძინეთ ჩვენ ბიზნესში. კი, მოგვიწია იმაზე მეტი წილის დათმობა, ვიდრე ჩვენ გვქონდა ეს წინასწარ განსაზღვრული, მაგრამ იმდენად კარგი პარტნიორები შევიძინეთ, რომ ნამდვილად ერთად.